Será short. ხო, პირველად, როდესაც ვიზიარე კარლ იუნგს, ეს იყო ჩემს სახლში, როდესაც გასართობი არ ჰქონდა ბავშვობაში, ბუნებრივია. პატარა ბიბლიოთეკაში ვათვალიერებდი ხოლმე წიგნებს და როგორც წესი ამ წიგნებს ვათვალიერებდი, უყურებდი მათ ყდებს და შიგნით ნახატებს. ვიცით, წიგნებს არ ვკითხულობდი. წიგნების კითხვის მიმართ ძალიან ისეთი არა ჯანსაღი და მოკიდებულება მქონდა ჩემი ცხოვრების პირველი ნახევარი მინიმუმ. მაგაზე ვრცლად რო ვისაუბრო, სავარაუდოდ გამთიშავთ საერთოდ. და კარლ იუნგის წიგნს წავაწყდი, აი ესეთი უცნაური კითხვა ჰქონდა, სადაც კარლ იუნგი თავის თავს არ ჰგავს, მაგრამ დამაინტერესა, იმიტომ რომ რაღაც იეროგლიფები ეხატა ზედ და მერე გადავშალე, ბუნებრივია, ვერაფერი ვერ გავიგე, ზოგი ისეთი ფრაზა არის, ხმამაღლა რო წაიკითხო, შეიძლება შემთხვევით ემონები გამოიძახო და მოკლედ ასე დასრულდა ჩემი პირველი კონტაქტი იუნგთან. გადის წლები, იმყოფები გერმანიაში ბიზნეს ადმინისტრირების პროგრამით და უნდა დამეწყოს ლექცია, რომლის შესახებაც მაშინ არაფერი არ მქონდა გაგონილი, ეს იყო ადამიანური რესურსების მართვა. და ამ ლექციაზე შემოდის ერთი ჰიპსტერული ჰაბიტუსის, ნუ მაშინ ჰიპსტერებს არ ვეძახდით, ბომჟებს ვეძახდით, მაგიერს. ადამიანი, რომელიც ლექციას იწყებს შემდეგნაირად. მოგესალმებით ძვირფასო სტუდენტებო. ახლა ჩვენ ლექციას დაუთმობთ გაცნობას, ამიტომ გთხოვთ, სათითაოდ გამოხვიდეთ აუდიტორიის წინაშე და მოყვეთ თქვენ შესახებ. და რამდენიმე წამიანი პაუზა გააკეთა. ცოტა ხანში იძახის. ახლა თუ თქვენ სიმო ოფმა დაგასხათ, თქვენ ინტროვერტი ბრძანდებით. სივი ოფლი კი არა, შედაამპალო. ისეთი გრძნობა მქონდა, თითქოს ჩავიკეცებოდი რა, ესეთი მომენტები ხშირად გვემართება ინტროვერტებს. ეს როცა იქნება სიტუაცია, რომ რატომღაც იძულებულები ვართ, რომ ჩვენი კომფორტის ზონიდან სხვისი ინტერესის გამო გამოვიდეთ და არა საკუთარი არჩევანი. ამ ლექტორმა შემდგომ უფრო ცლად აგვიხსნა ინტროვერსიის და ექსტროვერსიის კონცეფცია. როგორ განსხვავდებიან ეს ტიპაჟები ერთმანეთისგან და მათ შორის აღნიშნა MBTI, რაც გახლავთ Myers-Briggs-ის ტიპური ინდიკატორი. ეს არის ტესტები, შეიძლება შეხვედრიხათ ამ ტესტებს. ყოველ შემთხვევაში ჩემს ნაცნობებს, მე მგონი ყველას გავაკეთებინ 2016 წლიდან მოყოლებული, რაც გერმანიიდან ჩამოვიდი. ყველას გავაკეთებინ სავარაუდოდ ეს ტესტი, რომელიც განსაზღვრავს არა მხოლოდ იმას, თუ რამდენად ინტროვერტი თუ ექსტროვერტი ხარ, არამედ ეს მიხედვით იღებ გადაწყვეტილებებს, როგორ აღიქვამ სამყაროს, გარე სამყაროს და ასე შემდეგ. ანუ ძალიან საინტერესო ტესტი არის, მე თუ გენდობათ ლინკს პროსტორით ფაილს გაგიზიარებთ, კომენტარებში ჩავაგდებ, სადაც აბსოლუტურად ყველა ლინკი, ყველა წიგნი და რეფერენსი იქნება, რაზეც მიქნება საუბარი. Ну стереотипები, ერთი ყველაზე ცნობილი стереოტიპი, რაც ინტროვერტებს ინტროვერტების ირგვლივ ვრცელდება, არის ის, რომ ვართ მორცხვები. რაც ბუნებრივია, სიმართლეს არ შეესაბამება. და ну ამის ბევრი კვლევა არსებობს, თუ რატო არანაირი კავშირი არ არის მასთან. ასევე ის, რომ არ გვყავს ადამიანები და ასე შემდეგ. ბევრი უაზრო стереოტიპია, მოკლედ, და ცხოვრებას გარკვეულწილად ართულებს. განსაკუთრებით корпоратиულ სამყაროში. და აი კორპორატიულ სიტუაციაში შემიძლია ერთი მაგალითი მოვიყვანო. ავიღოთ ვინმე ლადო, რომელიც არის ინტროვერტი და ფინაჩო, რომელიც არის ექსტროვერტი, მისი უშუალო ხელმძღვანელი და არ ვიცი, მუშაობენ თქვათ რომელიმე სარეკლამო სააგენტოში. და მათ მუდმივად მოზდით კონფლიქტი. საბოლოო ჯამში მათი HR იგებს, რომ ეს კონფლიქტი არსებობს და ცდილობს, რომ სათითაოდ გაარკვიოს, რა შეა პრობლემა. მიდის ლადოსთან და ეკითხება, რა პრობლემა გაქვს თინაჩოსთან. ლადო ეუბნება, რომ არასოდეს არ ჩერდება ეს ადამიანი, მუდმივად ლაპარაკობს, ყოველთვის ცდილობს, რომ თავისი იდეა გაიტანოს ბოლომდე, არის ენერგო ვამპირი, დამღლელი არის და ასე შემდეგ. არავის არაფერს არ ათქმევინებს. აი, გასაგებია, ლადოს მერე მიდის თინაჩოსთან და იგივეს ეკითხება. თინაჩო უყვება, რომ ეს ადამიანი კუნძივით ზის შეხვედრებზე, არასოდეს არაფერს არ იძახის, პრაქტიკულად არანაირ
სარგებელს არანაირი სარგებელი არ მოაქვს უშუალოდ შეხვედრის მსვლელობაში და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან ტრადიციული და კლასიკური გაუგებრობა, რაც ინტროვერტებსა და ექსტროვერტებს შორის იქნება კორპორატიულ ცხოვრებაში და ეს დღესაც პრობლემა არის. უბრალოდ ძალიან თავისუფლად შეიძლება ამ პრობლემის გადაჭრა, თუ ჩავეძიებით, თუ გავიაზრებთ იმას, რომ უბრალოდ სხვადასხვა ტიპის ადამიანები არსებობენ. ყველაზე მარტივი მაგალითად ინტროვერტს რაც შეუძლია რომ გააკეთოს არის შეხვედრის შემდეგ გამოგზავნოს იმეილი, სადაც უფრო ცლად ექნება საუბარი თავის იდეებზე. ანუ იმეილის სახით შეხვედრის შემდგომ შეუძლია განავრცოს. ანუ მინიმუმ ის რომ ვიყო წინასწარ გაფრთხილებულები თუ რაზე იქნება შეხვედრა, რომ ჩვენ გქონდეს დრო იმისთვის რომ დავფიქრდეთ, გავაანალიზოთ, ვიცოდეთ რას ვიტყვით და მხოლოდ ამის შემდეგ დავესროთ შეხვედრას. და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი სხვაობა ალბათ ის რომ ჩვენთვის პირველ რიგში ფიქრი არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, მხოლოდ ამის შემდეგ ვსაუბრობთ. ხოლო ექსტროვერტებისთვის როგორც წესი ეს პროცესი პარალელდება. აქ მიწერია networking-ზეც. ეს ცუდი სიტყვა არ გეგონოთ. ხალბი networking-ი არის არ ვიცი, თვითონ networking-იც ჩემთვის პირადად უაზროდ უხერხული და უსიამოვნო პროცესი არის, იმიტომ რომ რაღაცა სიყალბე მაინც ახასიათებს იმას, რომ უნდა მიხვიდე ესეთ ადგილას, სადაც უამრავი სხვა ადამიანია, რომლებიც ერთმანეთს სავიზიტო ბარათებს უკუჭავენ, როგორც რედიზორებს. და თვითონ ეს პროცესი ცოტა ყალბად გამოიყურება, თუმცა ამის და მიუხედავად უაღრესად მნიშვნელოვანი არის და იმას ვიაზრებთ, რომ ბიზნესში ზოგადად აუცილებელი ადამიანებთან ურთიერთობა. უბრალოდ ისე გამოდის ხოლმე, რომ ინტროვერტებს ვინაიდან ეს სოციალური თვისებები არ გვაქვს მთლად კარგად დახვეწილი, ბუნებრივად დახვეწილი, შესაბამისად ყველა ეს ინტერაქცია საკმაოდ უხერხული გამოდის ხოლმე და საბოლოო ჯამში სავარაუდოდ ცუდ შთაბეჭდილებას ვტოვებთ უცხო ადამიანებს. აქვე შემოდის ამბივერტის ცნება. და ამბივერტი მართალია კარლ იუნგის მიერ არ იქნა ნახსენები, საერთოდ არსად არ ხსენებია, შემდგომ უფრო დაახლოებით იგივე პერიოდში ამერიკელმა მეცნიერმა ახსენა, რაც იმას ნიშნავს, რომ სადღაც შუაში ვჩერდებით რა, ანუ ეს არის ადამიანი, რომელიც არც უკიდურესად ინტროვერტია და არც უკიდურესად ექსტროვერტია. და მე თუ კითხავ, ალბათ უმეტესობა ადამიანების ამბივერტები არიან. ანუ ჩემი შემთხვევა ვავიღოთ მაგალითად MBTI ტესტის მიხედვით, თუ დავეყნოთ ამ ტესტს. 30%-იანი ექსტროვერსია მაქვს, რაც იმას ნიშნავს, რომ 70%-ით ინტროვერტი ვარ, მაგრამ მაინც უფრო მეტად ვარ შუასთან ახლოს, ანუ 50%-თან უფრო ახლოს ვარ. შესაბამისად გავდივარ ამბივერტის კატეგორიაში. ამბივერტი ეს არის ადამიანი, რომელსაც ორივე ტიპის მახასიათებლები გააჩნია. თავისუფლად შეუძლია სოციალურ სიტუაციაში არსებობა. უბრალოდ მაინც სჭირდება გარკვეული განტვირთვა იმისთვის, რომ აღიდგინოს თავისი მენტალური ძალები. ერთი საინტერესო კვლევა არსებობს, რომელიც ვარტონელმა პროფესორმა ჩაატარა, ადამ გრანტმა. სადაც არის დამოკიდებულება ექსტროვერსიისა და გაყიდვების. ანუ ტრადიციულად ალბათ ხვდებით, რომ ექსტროვერტებს ანიჭებენ უპირატესობას, როდესაც საუბარია გაყიდვების მენეჯერის თანამდებობაზე, ვთქვათ. და ეს ძალიან ლოგიკურია, იმიტომ რომ ის ადამიანებთან ურთიერთობს, არ იღლება, პირიქით ამით იკვებება და ასე შემდეგ. მაგრამ კვლევა მაჩვენა, რომ ყველაზე ეფექტური გაყიდვების თანამშრომელი არის ამბივერტი. ანუ აქ არის გრაფიკი, რომელიც ნაჩვენებია. ერთი არის უკიდურესად ინტროვერტი, შვიდი არის უკიდურესად ექსტროვერტი. და მარცხენა სვეტი ეს არის გაყიდვების მოცულობა. და აქ მკაფიოდ ჩანს, რომ აი შუა რეგიონში ვინც მოძრაობს, ის არის ყველაზე ეფექტური გაყიდვებში. ანუ ეს არის ამბივერტი. და ეს აინტერ ფაქტიურად ძალიან ბევრ კორპორატიულ სტერეოტიპს არ მსხვრევს კონკრეტულად აი ეს კვლევა და ამ კვლევის ლინკს აუცილებლად გაგიზიარებთ შემდგომ. ახლა მინდა გაჩვენოთ ერთი ვიდეო, რომელიც არის ჯო როგანის პოდკასტიდან და ეს პოდკასტი არის, ბევრ თემას ეხება, მაგრამ მნიშვნელოვანი აქ ის არის, რომ მოწვეული ყავს ილონ მასკი, SpaceX-ის და Tesla-ს დამფუძნებელი, რომელიც არის უაღრესად ინტროვერტი ადამიანი.
და თვითონ ჯოროგანი არის ნუ ექსტროვერტი და ესაა ვიდეო რომელიც დამონტაჟებულია რეალურად ასეთი არ არის პოდკასტი მაგრამ ისე არის დამონტაჟებული რომ დაინახავთ დაახლოებით როგორი არის ხოლმე ინტერაქცია ინტროვერტსა და ექსტროვერტ შორის. What keeps you up at night? I try to convince people to slow down. To regulate panic. That's what screws out. I try for years. God, it was annoying. ვერ ვაჰაიდებ. აიშა. მგონი ვიდეოს ხმა ვერ გაიგეთ, ხო? აი, არავის, ამას მოგვიანებით ჩავლინკავ. აი, ნუ იმ პოდკასტს აუცილებლად გაგიზიარებთ, აუყურეთ, იმიტომ რომ ნუ ცალკე თემა არის უაღრესად საინტერესო, რასაც ეს ორი ადამიანი საუბრობს, განსაკუთრებით ილონ მასკი, მაგრამ თვითონ ინტერაქცია ამ ორ ადამიანს შორის არის ჯერეთი ძალიან უხერხული, ანუ იგრძნობა ამ ხელად დისკომფორტში არის თვითონ ილონი. და ჯოროგანის ეს მიწოლითი, აი მუდმივად რო ცდილობს რომ ჩაეძიოს, ბუნებრივია ეს ინტერვიუერია, მაგრამ მაინც. კაი, ახლა მინდა შევეხო უფრო თანამედროვე პიროვნებებს, რომლებიც საუბრობენ ინტროვერსიაზე უკვე სხვა ჭრილში, უფრო თანამედროვე ჭრილში. ეს ერთ-ერთი არის სიუზან კეინი, რომელიც ახლობით 2012 წელს თორჩდები გამოვიდა ტედზე და ინტროვერტების თემას შეეხო ძალიან ვრცლად. მას აქვს ციგნი რომელიც არის, ნუ ბესელერი არის, ბესელერი არა, ქართულად ნუ თქვა. ყველაზე კარგად გაყიდვადი ციგნი არის მოკლედ ინტროვერსიის თემაზე და ჩემთვის პირადად პრაქტიკულად გარდამტეხი აღმოჩნდა, იმიტომ რომ მან ისეთ თემებზე არის გამახვილებული ყურადღება, რომელიც გაგზნობინებს, რომ არაფერი არ გჭირს. რაც ჩემ კონკრეტულად ჩემ შემთხვევაში მაგალითად ძალიან მტკივნეული იყო გარკვეულ ეტაპებზე, იმიტომ რომ მუდმივად ვცდილობდი, რომ მომერჩინა ეს ინტროვერსია, რაც უფელდა ჩემში და უფრო ექსტროვერტული გამხდარიყავი. მაგრამ საბოლოო ჯამში სიუზანი საუბრობს უფრო სლად იმაზე, რომ არაფერი არ გჭირს და რაც უფრო მთავარი და მნიშვნელოვანია იმ უპირატესობებზე, რომელიც ინტროვერტებს აქვთ. და ეს არის ყველაზე, არ ვიცი, კრიტიკული არის, გარდამტეხია დარწმუნებული ვარ ამ ციკს რო წაიკითხავთ, ან თუნდაც ტედს თუ მოუსმენთ, ბევრი რაღაცა ინტროვერტების შესახებ წარმოადგენა მათ შორის შეგეცვლებათ. იქვე არის საუბარი იმაზე, შეგვიძლია თუ არა შევიცვალოთ. ანუ ეს ჩემი შემთხვევა, როდესაც ძალიან მინდოდა რომ გავხდარიყავი ექსტროვერტი. Ну, მეცნიერები ამბობენ, რომ შეცვლა პრინციპში შესაძლებელი არ არის. ანუ თუ ინტროვერტი ხარ, ექსტროვერტი ვერ გახდები, ანუ არ არსებობს ვარჯიშები, ერთადერთი რაც შეიძლება ისწავლო არის ის, რომ ხშირად გამოხვიდე ხოლმე კომფორტის ზონიდან. მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში დაგჭირდება, რომ შემდგომ აღადგინო შენი მენტალური ძალები. თუმცა მეცნიერება ასევე იმას ამბობს, რომ რაც უფრო დრო გადის და ადამიანი შედის ასაკში, მით უფრო ღვივდება მისი ინტროვერტული თვისებები.
რაც ასევე სახასიათოა, იმიტომ რომ ალბათ უფრო მეტად ეძიება საკუთარ თავს. მას ციგნში, სიუზან სიქში აქვს ნახსენები მოტანილი ერთი ასეთი მაგალითი. წარმოიდგინეთ, არის ადამიანია, რომელიც ლექტორი ერთი ძალიან ცნობილი უნივერსიტეტის ბოსტონში, რომელიც აი მუდმივად ინტერაქციაშია, სულ ვიღაცასთან კონტაქტი აქვს, ძალიან ცოცხალი და ენერგიული ადამიანია, სულ რაღაცებზე ხუმრობს და ყადაობს. და მეორეს ხრო წარმოიდგინეთ ადამიანი, რომელიც განმარტოვებით თავის მეუღლესთან ერთად ცხოვრობს უზარმაზარ ტერიტორიაზე ერთ მიტოებულ ფერმაში, მოშორებით ყველასგან, და მას პერიოდულად სტუმრობენ ხოლმე მისი შვილები და შვილიშვილები. მეტი ისეთი არავინ. ანუ ხედავთ, რომ ლოგიკურად ვასკვნით იმას, რომ ერთის მხრივ ყავს ინტროვერტი, მეორეს ხრივ ექსტროვერტი. სინამდვილეში საუბარია ერთ ადამიანზე და ესა ჰარვარდის ყოფილი პროფესორი, ბევრ სხვა უნივერსიტეტში ასწავლი და მისი კარიერის მანძილზე, ბრაიან ლიტლი, რომელიც აგერი მყავს, მოიცა? აი, ბრაიან ლიტლი. ეს არის არაჩვეულებრივი პიროვნება, მასაც აქვს სხვათა შორის ტედზე გამოსვლა, რომელიც ერთ-ერთი საუკეთესოა ჩემთვის, არამარტო ამ თემის, ინტროვერსიის თემაზე, არამედ ზოგადად ტედის გამოსვლებს შორის ერთ-ერთი საუკეთესოა ჩემთვის პირადად. და ამ სხვადასხვაობაზე საუბრობს ინტროვერტებსა და ექსტროვერტებს შორის მოყავს უამრავ კვლევის შედეგები, მათ შორის ერთ-ერთი კვლევა არის სექსუალური ხასიათის. იყო გამოკვლეული, ესე იგი, ადამიანები, ინტროვერტები და ექსტროვერტები, კითხვა მდგომარეობდა იმაში, თუ რა სიხშირით აქვთ სექსუალური კავშირი თვის განმავლობაში, სექსუალური კონტაქტი. ინტროვერტმა მამაკაცებმა თქვეს 3, ექსტროვერტმა მამაკაცებმა 5.5. ინტროვერტმა ქალებმა თქვეს 3.5, ექსტროვერტმა ქალებმა 7.5. ანუ მე მგონი იქ თუ არ ვწდები ზუსტი ციფრები გითხარით. მაგაზე იხუმრა კიდევაც, რომ ანუ ესე იგი ექსტროვერტმა ქალებმა ექსტროვერტი კაცებიც მოიცვეს და ინტროვერტ კაცებსაც გადაწვდნენ. იმდენი ენერგია იყოთ. აქვე იმაზე ამახვილებს ყურადღებას, რომ ვინაიდან ჩვენ ინტროვერტები მეტ უპირატესობას ვანიჭებთ ხარისხიან ურთიერთობებს, იქნებ ხარისხიც ფაქტორიაო აქო. ანუ რაოდენობას კი არ ვანიჭებთ ამ შემთხვევაში უპირატესობას, არამედ ხარისხ. თუმცა ვინო არ მე რო გამსაჯო. ლოგიკა არის ისე. აქვე ბრაიან ლიტლი წამოჭრის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან თეორიას, რაც მე ოდესმე მომისმენია ამ თემატიკაში, და ეს არის თავისუფალი თვისების თეორია, თუ სწორად ითარგმნება. რომელიც გულისხმობს იმას, რომ როდესაც ვეხებით ისეთ თემებს, ისეთ პროექტებს, ან ისეთ გამოწვევებს, რომელიც ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი, ღირებული და რაღაცა ისეთი, რაც გვიყვარს, ასეთ შემთხვევაში ვლინდება ჩვენი თავისუფალი თვისება. და ის, რომ ექსტროვერტდება, ანუ ფსევდო ექსტროვერტი ხდება ის იმ სიტუაციაში, სადაც თავს კომფორტულად გრძნობს, ოღონდ უბრალოდ კომფორტის ზონაში კი არ არის, ბედნიერია იმით, რასაც აკეთებს, ანუ პროფესორობით. აქ ვლინდება მისი თავისუფალი თვისების თეორია. და ეს აუცილებლა დაიმახსოვროთ, იმიტომ რომ ბოლოსკენ შეჯამებას რო დავიწყებთ, დაგჭირდება. ეხლა გადავარ მარკეტინგს. მარკეტინგის ტრანსფორმაციაზე და პირველ რიგში დავიწყებ უშუალოდ ჩემს გამოცდილებაზე. იმიტომ რომ 15 წლის წინ დავიწყე მოღვაწეობა მარკეტინგში. საკმაოდ წარუმატებლად. ესე იგი, გერმანიიდან დაუბრუნდი. ეს არ მიხსენებია, რომ ESML-ი ვიყავი და ნუ შესაბამისად ძალიან არასამართლიანი უპირატესობა გქონდა ხოლმე ESML-ებს რატომღაც სამუშაოს შოუნაში, იმიტომ რომ საკმარისი იყო გეთქვა, რომ ESML-ი ხარ ეგრევე, რატომღაც ყველა საყავდი სამსახურში და აღარ გეძიებოდნენ. რამხელა ინფორმაცია გქონდა და მინიმუმ იმას არ კითხულობდნენ, წიგნის კითხვა გიყვარდა თუ არა. ესე იგი, 2006 წელს დაუბრუნდი, ჩემი პირველი სამსახური აღმოჩნდა Windforce-ში, სადაც ან მარტივ დამიყვანეს. ყავი მარკეტინგის მენეჯერი. თუმცა დროთა განმავლობაში გავიაზრე, რომ მარკეტინგის აღქმა ისეთი, როგორიც მე მქონდა წიგნებიდან და ანუ ძირითადად კოტლერის წიგნიდან, საერთოდ არ ემთხვეოდა იმ რეალობას, რომელსაც შევხვდი. ნუ პირველ რიგში ის, რომ B2B სექტორში ვიყავი, ანუ ბიზნესებთან ურთიერთობა გვიწევდა.
და მეორე ის, რომ ჩემგან მოთხოვნილი იყო ის, რომ გაყიდვების სტიმულირება მომეხდინა, ანუ მომეზიდა ახალი მომხმარებლები. ას ლოგიკური არის, ბუნებრივია, მით უმეტ ეს ხო მესამე კურსის სტუდენტი ვარ, ჩემგან რაღაცა სტრატეგიის წერას არ უნდა ეთხოვნენ. უბრალოდ გავიაზრე, რომ ამ სოციალურ ინტერაქციებში ძალიან სუსტი ვარ. და საერთოდ ვერ ვაბავდი ქართულ ბიზნესმენებს, რომ რეკლამა დაეკვეთათ ინფორსისთვის. ქართულ ბიზნესმენებს კი არა, მე მგონი ვერც ვერავის ვერ ვაბავდი მაშინ. ხო, ну, ბევრი რაღაცა შეიცვალა, მე გავიდა დრო და სხვა კომპანიაში დავიწყე მუშაობა, იქაც იგივე პრობლემები შეიქმნა. მაგ კომპანიაში მკითხეს ფულ და ფუშ სტრატეგიის შესახებ, ანუ ქართულად მოდი ესე უწოდოთ, მოკაჩვის და შეტენვის სტრატეგია და ესეც მნიშვნელოვანია, უბრალოდ ცოტა ხანი გადავდოთ. მეორე კომპანიაც წარუმატებელი აღმოჩნდა ჩემთვის, იმიტომ რომ ვიყავი უაღრესად ქედმაღლური, ყველაზე მეგონა რომ ყველაზე მეტი ვიცოდი და ყველას ვჯობდი. რაც არ შეესაბამება და ბუნებრივია სიმართლეს, მაგრამ ISM-მა მაინც თავის იქნა, როგორც ჩანს. რაღაც სიღრმეებში რაღაც გველეშაპი გააღვივა ჩემში. და ნუ პირველი 4 სამსახური ფაქტიურად ისე დასრულდა ძალიან მალე. კი წამოვედი, მაგრამ გულწრფელად რომ გითხრათ, ფორმალურად წამოსვლა ერქვა ამას, იმიტომ რომ სიტუაცია იყო ასეთი, ყველა შემთხვევაში. მიბარებდნენ პროსები, ოთო რაღაც უნდა გითხრათ, თუ შეგიძლია ჩემთან შემოდი კაბინეტში, შევდივი, თუ არ ვიზახთით, მივდივარ. და მათ აღარ ქონდათ იმის საშუალება, რომ ეთქვათ, რომ ისო წადი. ანუ აი ესეთი კომპლექსები მქონდა, მოკლედ რომ ვთქვათ. ამასობაში გადის დრო, ანუ ხედავთ, რომ ცალსახად მარკეტინგი არის აი შეტენვაზე ორიენტირებული და არ არის მაშინ სოციალური მედია, ციფრული ტექნოლოგიების არ არის დახვეწილი. წამყვანი მედია მაშინ იყო ტელევიზია, სარეკლამო სააგენტოები ვითარდებოდნენ იმ პერიოდში, მგონი აი აღმავლობის სტადია მაშინ დაიწყო. სარკე იყო ნომერ პირველი სარეკლამო სააგენტო და ძირითადად იმაზე ფიქრობდა ყველა, თუ როგორ გადაიღოთ ყველაზე მაღალ ბიუჯეტიანი რეკლამა. ან როგორ გადაიღოთ რეკლამა ყველაზე მაგარი შენელებული კადრებით და ასე შემდეგ. მაგრამ ამასობაში უკვე წამოგვეწია ეს ციფრული ტექნოლოგიების, ანუ უკვე განვიცდით ტექნოლოგიურ ტრანსფორმაციას. და იმდენად სწრაფად ვითარდება ეს, რომ არა თუ მარკეტინგი ვერც ერთი ბიზნესი პრაქტიკულად ვერ უწყობს ტემპს, ისე ექსპონენციალურად ვითარდება და იზრდება ტექნოლოგია ზოგადად სოფლიოში. და ამის ერთი მაგალითი მინდა მოგიყვანოთ. ჭადრაკის ისტორია როგორ შეიქმნა, არ ვიცი, ამდენად იცით. ერთ-ერთი ბევრი სხვადასხვა ვარიაცია არსებობს ამ ისტორიის. ერთ-ერთი არის ის, რომ ინდოეთში იყო მეფე, რომელსაც გასართობი გამოელია, მოკლედ და გამოაცხადა კონკურსი, ვინ მოიგონებდა ყველაზე საინტერესო გასართობს. და ამ კონკურსის შედეგად გამოვლინდა ერთი გამომგონებელი, რომელმაც მოიფიქრა ეს ჭადრაკის დაფა ფიგურები და თვითონ თამაშის წესი. იმდენად მოეწონა ეს თამაში მეფეს, რომ რა გინდა უთხოვა, რომ შენ ხარ გამარჯვებულიო. ამ გამომგონებელმა ასეთ რაღაც უთხრა: მინდაო ბრინჯი, ოღონდ შემდეგი წესითო. ამ დაფაზეო თითო უჯრაში რო დადო ერთი ბრინჯი, მეორე უჯრაში ორი ბრინჯი, მესამე უჯრაში ოთხი ბრინჯი და ასე შემდეგ. ანუ ყოველ მომდევნო უჯრაში რო დადო წინა უჯრის ორმაგი რაოდენობა. და რაზე ალაპარაკიო შენ, რა ის ყოფილხარ? სულეგარიო, მოკლედ აუცილებლად აგისრულებო და თავის ვეზირებს, მოსამსახურებს დაავალა, რომ მიდით ახლა დათვალეთ და მიეცითო. და ცოტა ხანში მიდის ეს ისი ერთ-ერთი მოსამსახურე მეფესთან და ყურში ეუბნება, რომ რაღაცა პრობლემა გვაქვს. რამდენი წარმოგიდგენიათ, რომ გამოდის ბრინჯი? საუბარია მარცვლის, ბრინჯის მარცვლებს. ცოტა ხანი რომ დააპროცესოთ, ალბათ დაახლოებით რამდენი შეიძლება გამოვიდეს ბრინჯი წონით. მოკლედ, გამოვიდა 100 მილიარდი ტონა ბრინჯი. ეს რო დაახლოებით შეიძლება სტომილება იყოს თუნდაც 20 მილიარდი, მაგრამ რა მნიშვნელობა? 100 მილიარდ ტონა ბრინჯზე არის საუბარი. აი მაგ მოცულობა არის. ან ამას აბსოლუტურად ვერ აღიქვას ჩვენი ტვინი. ექსპონენციალური ზრდა მისთვის არის სრულიად გაუგებარი.
ხო მინდა ერთი რაღაც გრაფიკის ჩვენება მინდა, მაგრამ თვითონ გრაფიკი არ მაქვს. ამიტომ ვესტებრო დავხატო. ამ ექსპონენციალური ზრდის კონცეფცია უკეთესად რო გავიგოთ, წარმოვიდგინოთ აი ესეთი სიბრტყე. სადაც ვერტიკალური არის განვითარების ტემპი, ანუ რა მაგარი ვარ. განვითარების ტემპი და ჰორიზონტალური არის დრო. აბოდიეთ. და ანუ ტრადიციულად როგორ წარმოგვიდგენია, ეხა ჩვენ ბიზნესის ზრდა როგორ გამოიყურება ასეთ გრაფიკზე. წრფივი ზრდა, ხო? ანუ კლასიკური გაგებით ბიზნესი, რომელიც ვითარდება თუ გაუმართლა და კაი მართველობით რგოლი ხავს, მისი ზრდა არის წრფივი. ტექნოლოგია ამასობაში ვითარდება ეს. ანუ ექსპონენციალური ზრდა გამოიყურება დაახლოებით ასე. შესაბამისად, ჩნდება ეს უზარმაზარი უფსკრული ბიზნესსა და ტექნოლოგიას შორის. და ზუსტად მაგიტო არსებობ, იმიტომაც არის ტენდენცია ეს ყველგან, რომ სტარტაპებზე საუბრობენ და სტარტაპი და ასე შემდეგ. ზუსტად სტარტაპები არიან ის ორგანიზაციები, რომლებიც ამ უფსკრულს უწევენ ბიზნესებს. მათ შორის ეს თუნდაც Google-ი აიღა, თუნდაც Facebook-ი თავისი workforce-ით. Salesforce-ი აიღა და ასე შემდეგ. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა. ეს მარკეტერებსაც ვიჭერს რომ განვიხილოთ. და ზოგადად ჩვენი ტვინი არის გარკვეულწილად მიუხედავთ იმისა, რომ ძალიან კარგი არის, რომ უზარმაზარი ევოლუცია განვიცადეთ და ბევრი რაღაცის აღქმა და გაგება შეგვიძლია, არის რაღაცები, რაც ფაქტიურად არ ძალგვიც და შეზღუდვები გვაქვს დაწესებული. მათ შორის ერთ-ერთი არის ის, რომ ძალიან საინტერესო ამას წინათ ნახე, გავიგე უფრო სწორედ ის, რომ იულიუს კეისარს შეეძლო ჩუმად კითხვა. ანუ ჩვეულებრივად ჩუმად კითხულობდა და ეს იყო იმ დროს საკმაოდ უცნაური მოვლენა. და ზოგადად კითხულობდნენ იმ პერიოდში ხმამაღლა, იმიტომ რომ მათთვის წარმოუდგენელი იყო მოკლედ იმ კონცეფციის აღქმა და გაგება, რომ ადამიანს შეეძლო სიტყვების თავის ტვინში მოსმენა. ანუ თვალებით სიტყვების მოსმენა. და ზოგადად ეს ხო ტექნიკური ნიუანსები არის, მაგის გარდა ფსიქოლოგიური ნიუანსებიც არის, რაც ჩვენ ტვინში არ შეუძლია და ეგ არის რაც მეც საკმაოდ ნერვებს მიშლის. მოკლედ, გადავედით მორიგ მნიშვნელოვან კონცეფციაზე, რაც არის მოქაჩვისა და შეტენის მარკეტინგი. ანუ ხედავთ, რომ სოციალური მედია განვითარდა, ყველაფერი დაციფრულდა, კომპანიები გადავიდნენ მონოლოგიდან დიალოგზე, დაიწყეს მომხმარებლების მოსმენა, ფაქტიურად კომპანიები გახდნენ ინტროვერტები. და ეს ყველგან აისახება. მიუხედავთ იმისა, რომ ყველაზე სწორი სტრატეგია არის, როგორც წესი, ამ ორი სტრატეგიის შეხამება და ზოგადად დაბალანსება ყოველთვის ჯობია ხოლმე, როგორც ტაქტიკასაც არ უნდა იყენებდეთ და როგორც სტრატეგიას, ყოველთვის ჯობია, რომ მიმართო ინტეგრირებულ ფორმებს, მოდი ასე ვთქვათ. მაგრამ თუ იქნება არჩევანი და თუ დადგებით არჩევანის წინაშე, ყოველთვის გააკეთეთ აქცენტი მოქაჩვაზე და არა შეტენვაზე. მარტივი მაგალითი არის მაღაზიაში შესვლისას, ვთქვათ, ხედავთ, რომ გამოყოფილი არის ერთი ფარო და იქ რაღაც ცეცხლოვანი წინადადებები არის და ყველაფერი ფეირვერკები არის ჩართული, ახლოს რო გაივლის ციკვინებს და ასე შემდეგ. ეს არის ტრადიციული გაგებით შეტენვის მარკეტინგი. ანუ ცდილობს, რომ მომხმარებელს შეტენოს პროდუქტი. მოქაჩვა არის უფრო ასიური მარკეტინგი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ აღავლინო შენი ექსპერტიზა თუნდაც პროდუქტის ან თუნდაც სფეროს ირგვლივ, რომ შემდგომ მომხმარებლებმა თვითონ მოგმართონ შენ. და ამის მაგალითი შეიძლება იყოს, რომ გააკეთო პირობითად, არ ვიცი, ყავის მწარმოებელი ხარ და მოიწვიო ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ბარისტა მსოფლიოში, რომელიც ისაუბრებს იმაზე, თუ როგორ გავაკეთო ყავის სწორი დეგუსტაცია პირობითად. ა არანაირი საუბარი უშუალოდ პროდუქტზე არ აქვს. და თანამედროვე სამყაროში მოქაჩვის მარკეტინგი არის ყველაზე მომგებიანი.
სოციალურ მედიაზე არ მინდა რომ ვისაუბროთ დეტალურად, იმიტომ რომ ჯერ ერთი ძალიან მოცულობითი თემა არის და მე ვერც ერთი ვენდობი თქვენს ინტელექტს და ვიცი რომ ბევრი რაღაც იცით სოციალურ მედიის შესახებ და გადავალ კონტენტზე, რომელიც არ ვიცი ქართულად როგორ შეიძლება ითქვას, შინაარსობრივი მასალა მგონია, ანუ ესე ერთი სიტყვით ალბათ ქართულად ვერ იტყვი. და შინაარსობრივი მასალა არის მეფე. ანუ ის არის ისბერგეტი, რომელიც გამოყოფს მასიურ მარკეტერებს ეფექტური მარკეტერებისგან. და ასეთ მასალების შექმნაში ინტროვერტებს ბატალი არ ყავთ. ეხლა სადავა ბუნებრივი ამ არგუმენტს ვერ მოახმარ ვერანაირ კვლევას, იმიტომ რომ არ არსებობს. თუმცა შეგვიძლია ავიღოთ მაგალითები იმისა, თუ რომ თანამედროვეობის მწერლები, რომ ავიღოთ თქვათ ჯეი კეი როულინგი, რომელიც არის ჰარი პოტერის შემქმნელი, ბევრი ცნობილი შოუ სატელევიზიო, რომელიც დაწერილია თავის დროზე, მათ შორის სამეფო კარის თამაშები თქვათ და ასე შემდეგ. და კონტენტი ფაქტიურად განსაზღვრავს ბევრ რამეს თანამედროვე სამყაროში, მათ შორის სოციალურ მედიაში, მათ შორის ტელევიზიაში და ყველა მედია საშუალებაში, რომელიც თანამედროვე კაპიტალიზმს ეხმარება. და ბოლო პერიოდია დაგვეწყო ინფლუენსერის ერა. ინფლუენსერი შეგვიძლია უწოდოთ ზეგამვლენს. ძალიან მაინც სასაცილოდ გამოდის, ვერაფრით ვერ ვთარგმნე და იქნებ იმედ ამეხმაროს, რომ შეურჩიოთ ამ ტერმინებს ქართული შესატყვისებით, თორე ძალიან მაზალო გამოდის. ზეგამვლენის ერა დაიწყო. შევდივართ ინსტაგრამზე და ვხედავთ ადამიანებს, რომლებსაც ყავთ უზარმაზარი გამყოლები, ანუ ფოლოვერები, და ისინი დებენ ხოლმე პერიოდულად ისეთ პოსტებს, რომელიც რეკომენდაციას უწევს ამა თუ იმ პროდუქტს. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მზარდი ინდუსტრია სხვათა შორის და ძალიან გასაგებია, რატომაც მათ შორის ამას ხელი შეუწყო კაციფრულებამ და იმას, რომ საკმაოდ აღმოჩნდა, რომ საკმაოდ დიდი ძალაუფლება აქვთ იმ ადამიანებს, ვისაც დიდი following base ყავთ. და ესეც ძალიან ბევრი ტერმინი ვიხმარე ახლა ინგლისურად მე თვითონ შემცხო. და ესეც ახასიათოა და ბუნებრივი არის, რომ ასეთი ტენდენცია დაგვიდგა. ჩვენთვის ინტროვერტებისთვის აქ ერთი დიდი პლუსი ისაა, რომ ექსტროვერტობა აღარ გვიწევს და შეგვიძლია გადავცეთ ეგ დავალება ზეგამვლენებს, რომ მათ ჩვენი პროდუქტი წინ წაწიონ. და მხოლოდ ამის შემდეგ მინდა ვისაუბრო, რა უწოდოთ ამას, არ ვიცი, ერთი ვერსია მაქვს, სიტყურცელება. მაგრამ სიტყვის გავრცელება აქ იმდენად არ ხდება, რამდენადაც შთაბეჭდილებების გავრცელება. და შთაბეჭდილების გავრცელება არის ყველაზე ეფექტური საშუალება ჩემი პირადი აზრით მარკეტინგში. და ის კომპანიები და ბრენდები, რომლებიც ბუნებრივად ახტებიან, მოდი ასე ვთქვათ, ზედ ამ მოვლენას, ხდებიან ყველაზე პროდუქტიულები თავის ინდუსტრიაში. არ ვისაუბრებ ამ მოვლენის უშუალოდ რაღაც მაგალითებზე, თუმცა საქართველოს რეალობაში უნდა ვაღიაროთ, რომ ეს არის ყველაზე ძლიერი საშუალება და ბერკეტი იმისთვის, რომ ბრენდი გასცდეს თავის მატერიალურ ფარგლებს და გახდეს უფრო მეტი, ვიდრე ბრენდი. იმიტომ რომ არასოდეს არ ვენდობით არავითარ შინაარსობრივ მასალას, არავითარ ზეგამვლენს, ვერ შეგვაბავს ვერანაირი შეტენვითი მარკეტინგი, ისე როგორც ნაცნობების, მეგობრების და ახლობლების მიერ მათი ემოციების და შთაბეჭდილებების გაზიარება. ასე რომ ამაზე უნდა გავაკეთოთ აქცენტები ყოველთვის, როდესაც ვცდილობთ, რომ დავამუშავოთ კომუნიკაცია ეფექტური გზით. ახლა ვისაუბროთ იდეალურ
როლებზე, რომელიც შეიძლება მარკეტერებს, ინტროვერტ მარკეტერებს შეეფერებოდეთ, ხო? ანუ იმ თემებიდან გამომდინარე, რომელიც განვიხილეთ, ძალიან ლოგიკურია, რომ კონტენტის შემქმნელი, შინაარსობრივ მასალის შემქმნელი ინტროვერტი, როდესაც არის, სავარაუდოდ უაღრესად ეფექტური იქნება სხვათანაბარ პირობებში, სოციალური მედიის მენეჯერი, მარკეტინგის ანალიტიკოსი. საცალო ვაჭრობის თემა არის ძალიან მოცულობითი, თვითონ საცალო ვაჭრობა არის, მე ვფიქრობ, ინტროვერტის სამოთხე და მან გავატარე მე 5 წელი ძალიან პროდუქტიულად. ეს იყო პერიოდი, როდესაც შეიძლება არ დავწმუნდი, მაგრამ მქონდა იმის ილუზია, რომ ეფექტური მარკეტერი ვიყავ. სხვა ვერცერტ კომპანიაში ვერ გამოვდიხარ კულტურამ კითხე. მაგრამ საცალო ვაჭრობაში გამოვავლინე ჩემი ეს ინტროვერსია, უფრო პროდუქტიული სახით გამოვავლინე, უფრო მეტად ვეძიებოდი მომხმარებელს, თუ რა უნდა მას, მეტად ვაანალიზებდი მაგ ინფორმაციას, უფრო უკეთ ვიცნობდი პროდუქტს. შესაბამისად, შეთავაზების ფორმულირებაც ვფიქრობ, რომ ეფექტურად შემეძლო ზუსტად იმ მახასიათებლებიდან გამომდინარე, რაც პიროვნულად გამაჩნდა როგორც ინტროვერტს. და ერთი ცნება, რაც პრინციპში არ არის პოპულარული, მაგრამ ნელ-ნელა შემოდის, არის revenue marketer-ი. ეს არის მარკეტერი, რომელიც ორიენტირებულია ფულზე, ფაქტიურად, რო ვთქვათ, არის ბუღალტრულად ალბათ საშემოსავლო მარკეტერია, მაგრამ მე მაყუთე უწოდოთ. ანუ ადამიანი, რომელიც აერთიანებს ფინანსებს, მარკეტინგს და გაყიდვებს, აქცევს ერთი სფეროს გარშემო და ანუ ეს სფერო უწოდოთ, თქვათ, რაიმე პროდუქტს, კომპანიას, ბრენდს არ აქვს მნიშვნელობა და შესაბამისად აი ამ სფეროს ირგვლივ მოძრაობს ამ სამი მნიშვნელოვანი თემის გამოყენებით და საბოლოო ჯამში აღწევს საშუალოდ უფრო მეტ მატერიალურ შედეგს, ვიდრე სხვა ნებისმიერი სახეობის მარკეტერი. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ არ შეიძლება იყო ეფექტური მარკეტერი ზოგადად, მარკეტინგის მენეჯერი, თუ ხარ ინტროვერტი. პირიქით, ვინაიდან განვიხილეთ გაციფრულების თემა, ვინაიდან ვისაუბრეთ იმაზე, თუ რა ტენდენციები არსებობს თანამედროვე მარკეტინგში და ზოგადად როგორ ვითარდება ტექნოლოგიები, აქედან გამომდინარე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ინტროვერტი მარკეტერი ხდება ინდუსტრიის სტანდარტი. და ეს ლოგიკურიც არის ზუსტად იმ არგუმენტებიდან გამომდინარე, რაც გავაჟღერე, რომ უფრო მეტად კონცენტრირებულები ვართ მოსმენაზე. რომ ჩვენ არ ვართ პროაქტიულები, არ ვცდილობთ, რომ შეერთენოთ მომხმარებლებს პროდუქტი. ნუ, შეიძლება შემთხვევაში მაინც ვცდილობთ, იმიტომ რომ რეალობაა ასეთი, მაგრამ მეტი დრო გვაქვს იმის ფიქრის დრო და შესაბამისად ამისთვის დროის ხარჯვა არ გვენანება და ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და ნუ კი ბატონო, გვაქვს აგი რამდენიმე 5 ჩამონათვალი იდეალური როლის, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი კითხვა მაქვს ის, რატომ არა ყველაფერი და ყველაფერი. ანუ რატომ ვიზღუდავთ ჩვენ თვითონ, რატომ უწესებთ ჩვენივე ტვინს ჩარჩოებს, რატომ ვიზახით, რომ აი ინტროვერტი ვარ და შესაბამისად ჩემთვის ეს საქმე არ არის. ხო, შეიძლება ბუნებრივია, ყველასთვის არ ამარა, ზოგი ინტროვერტისთვის იდეალური იყოს პირობითად ღონისძიებების მართვა. იშვიათი არის, მაგრამ მხოლოდ იმის თქმა მინდა, რომ ზოგადად არ არის აუცილებელი, რომ შევიზღუდოთ ჩვენივე შესაძლებლობები და ეს ახასიათებს ჩვენ ტვინს. ჩვენი ტვინი არის ჩვენივე მტერი და ამაზე ხა 1-2 სიტყვით ვისაუბრებ, როდესაც აღვნიშნავ ამ არაჩვეულებრივ პიროვნებას. ეს არის ჟან-პოლ სარტრი, ფრანგი ფილოსოფოსი. ეს აბსტრაქცია არ გეგონოთ, ესეთი თვალები ჰქონდა მართლა ამ საწყალს. მაგრამ გენიოსი იყო, ის არის ეგზისტენციალიზმის ფუძემდებელი. ათეისტური ეგზისტენციალიზმის ფუძემდებელი. და მას აქვს ბევრი ისეთი საკითხი წამოჭრილი თანამედროვე ადამიანისთვის, რომელიც ჩემთვის პირადად უაღრესად ინტუიციური აღმოჩნდა, იმიტომ რომ როდესაც დავიწყე სახტის ფილოსოფიასთან ურთიერთობა, რამდენჯერმე უკონტროლოდ ვითირე.
და ისეთი საკითხები აქვს ამოჭრილი, რომელიც ფიქრობ, რომ გარდამტეხი არის ადამიანის გონებისთვის. მას აქვს აღნიშნული ის, რომ ადამიანს არ გააჩნია წინასწარ განსაზღვრული არსობრივი ფორმა. ანუ აი რო ავიღოთ მაგალითად ეს გარე ვინჩესტერი, ის შექმნილია იმისთვის, რომ იყოს გარე ვინჩესტერი. და ის ყოველთვის იქნება გარე ვინჩესტერი, რაც არ უნდა გააკეთოს, ვერ იქნება ვერტმფრენი. ადამიანის შემთხვევაში ასეთი მოცემულობა არ არის, როდესაც ის იქნება, ის განწირულია, რომ იყოს თავისუფალი არჩევანში. მას აქვს ნაწარმოები, ყველაზე ცნობილი არის ყოფიერება და არარათი. გირჩევთ ამის ლინკსაც აუცილებლად გაგიზიარებთ. ეს იყო ადამიანი, სხვათა შორის ნობელის პრემიაზე იყო წარდგენილი და თვითონვე თქვა თავისინებით უარი ამ პრემიაზე, იმიტომ რომ არ სურდა რამესთან ყოფილიყო ასოცირებული, იმდენად აფასებდა დამოუკიდებლობას და თავისუფლებას. თუნდაც ნობელის კომიტეტთან რომ რამე კავშირი ქონოდა და შესაბამისად მერე შეიზღუდებოდა არჩევანში, ეს მისთვის იყო მომაკვდინებელი. და სახს აქვს წამოჭრილი bad faith-ის საკითხი. Bad faith შეგვიძლია ქართულად თქვათ, არ ვიცი, ცრურწმენა სხვა რამეს რო არნიშნავდეს, სავარაუდოდ მაგას უწოდებდი მე პირადად, მაგრამ ცრუშთაგონება იქნება ალბათ ყველაზე კარგი მაგალითი. და სანამ ცრუშთაგონებაზე გადავალთ და გიტყვით რა მაგალითი ქონდა, თვითონ ყოფიერება და არარაში აქვს მოტანილი ძალიან ცნობილი ერთი მაგალითი, მაგრამ იმაზე არ ვისაუბრებ, მინდა რომ ცოტა უფრო თანამედროვე ვერსია წარმოადგინო თქვენთვის. მაგრამ ამის ხმა თუ არის მის, როგორ უნდა გაჩვენოთ? ტიწუთი იმედია გესმით, ხო? აი, მოკლედ არ ვიცი ამის ხმა გაიგეთ თუ არა, მაგრამ ბევრი რაღაცა ხდება ამ მოკლე იმაში, რგოლში, მაგრამ ერთ ყველაზე მთავარი არის ის, რაც ემართება ამ პატარა რობოტს, რომელიც ნუ რო ჩნდება, კითხულობს რა არის ჩემი დანიშნულებაო და რიკი ეუბნება მომაწოდე კარაქიო, მოკლედ. წავა ეს საწყალი რობოტი, მიაწვდის კარაქს, მერე იქ დიალოგი გრძელდება სხვა პერსონაჟებს შორის და ბოლოს ისევ სვავს ამ კითხოს, რომ რა არის ჩემი დანიშნულებაო. ასეც რიკი ისევ უმეორებს, რომ კარაქის მოწოდებაო. და ხედავთ ეს რობოტი როგორ واردება ამ ეგზისტენციალურ კრიზისში, ხო? ანუ იაზრებს, რომ კარაქის მომწოდებელია და მორჩა. მთელი თავისი დარჩენილი არსებობა უნდა იყოს კარაქის მომწოდებელი. და იქ ისიც არის აღსანიშნავი, რიკი რო იძახის Welcome to the club, ანუ ძალიან ცხოვრებისეული მოვლენაა ეს. ესე იგი, რაში მდგომარეობს სრო შტაგონება? ყველაზე მნიშვნელოვანი დასკვნა ალბათ, რაც შეგვიძლია გამოვიტანოთ ამ რობოტის ქცევიდან გამომდინარე, არის ის, რომ მან თვითონვე შეიზღუდა თავისი შესაძლებლობები და შესაბამისად ჩავარდა ამ კრიზისში. მარტივი მაგალითი რეალობაში შეიძლება იყოს, მე რომ ვარ ინტროვერტი, მე ვერ უნდა შევძლო გარკვეული პროფესიების ათვისება, გამომდინარე იქიდან, რომ ასეთი ვარ მე. ბევრ სხვა სიტუაციაში იქნება ეს სრულ შტაგონება ჩვენს ტვინში,
როდესაც ჩვენი ვინც ცდილობს, რომ რაღაც ჩარჩვები დაგვიწესოს იმისთვის, რომ ამ ფარგლებს ვერ გავცდეთ. იმიტომ რომ უბრალოდ ეშინია იმისთვის, რომ იყოს თავისუფალი არჩევანში, ისევე როგორც მე მეშინა და 12 წლის განმავლობაში, რომ გამოსულიყავი მარკეტინგიდან და მეკეთებინა ის, რაც მიყვარს. იმიტომ რომ შეგუებული ვიყავი იმაზე, იმ რეალობასთან, რომ მარკეტერი ვარ. ანუ ამას ვაკეთებ ამდენი წელია, ხო, სხვა რა უნდა გავაკეთო? მე მგონი ყველასთვის რაღაც თვალსაზრისით მნიშვნელოვანი მოვლენა არის სრულ ზეგავლენა და ამ ზეგავლენის ქვეშ ძალიან ხშირად ვექცევით. მაგრამ ვინაიდან არსებობს მეორე მხარე, ისევე როგორც თავში და ზოგადად არქეტიპულ შემთხვევებს თუ განვიხილავთ, ყოველთვის არის ბნელის ნათელი მხარე. და ეს არის ის თავისუფალი თვისება, რაზეც საუბრობდა ბრაიან ლიტლი. და რო ავიღოთ თავისუფალი თვისება, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა ადამიანის ფსიქიკაში, რომელიც ხელს გვიწყობს იმაში, რომ გამოვიდეთ კომფორტის ზონიდან. ეს გრაფიკი ალბათ ნანახი გაქვთ, თუ არ გაქვთ ნანახი, ნახეთ. ეს გრაფიკი რამდენიმე წლის წინ შემხვდა და ვფიქრობ, არის უაღრესად მნიშვნელოვანი, ალბათ გულიშივით უნდა ვატაროთ. და განვიხილოთ მაგალითი, ან კომფორტის ზონიდან ზრდის ზონამდე როგორ გავდივართ და რა პროცეს გადის ჩვენი გონება, როდესაც ამას ვაკეთებთ. განვიხილოთ ინტროვერტი ოთარის მაგალითი, რომელსაც შესთავაზეს ონლაინ ლექციის გაკეთება. პირველი რეაქცია ჩემი მხრიდან იყო ის, რომ დამეწყო მიზეზებზე ფიქრი, თუ რატომ უნდა მეთქვა უარი იმაზე, რომ წამეკითხა ლექცია. ანუ მოხდი შიშის ზონაში და ამიტან ამ შიშმა არ ვიყავი თავდაჯერებული საკუთარ თავში. ეს პრობლემა ხშირად გვექნება არა მხოლოდ ინტროვერტებს, ანუ აქ უკვე ვწდებით ინტროვერსიის და ექსტროვერტის ფარგლებს და ეგ აუცილებლად გაითვალისწინებთ. შევდივართ სწავლის ზონაში, ანუ როდესაც მე უკვე დავიწყე იმაზე მუშაობა, რომ სტრუქტურა მიმეცა ამ ლექციისთვის, რომ ესაუბრა არა უბრალოდ მარკეტინგზე, არამედ ზოგადად ცნებაზე, ზოგადად ისეთ მოვლენებზე, რაც ჩვენ გვზღუდავს და ჩვენ შესაძლებლობებს პრაქტიკულად აკნინებს. ხო, ანუ ამ სტრუქტურაზე ვიმუშავე იმაზე, რომ არგუმენტები მქონოდა, რომ მომიშველიებია გარკვეული კვლევები იმისთვის, რომ ჩემი არგუმენტები უფრო ლეგიტიმური ყოფილიყო და ასე შემდეგ. და საბოლოო ჯამში აღმოჩნდი ზრდის ზონაში, იქ სადაც ყველაფერი ყვაობს და ვითარდება. ადამიანი პიროვნულად განვითარებას განიცდის. მე როგორც ინტროვერტი შეიძლება უპირატესობას ვანიჭებდი, თუნდაც каранტინს დღევანდელი რეალობა რო ავიღოთ. მაგრამ ჩემი каранტინში ყოფნა და კომფორტის ზონაში ყოფნა მუდმივად პრაქტიკულად განადგურებას ნიშნავს, როგორც შინაგანს, ისე ფიზიკურს. იმიტომ რომ ერთი მეორესთან ძალიან მჭიდრო კავშირში არის. და როდესაც გავდივართ აი ამ დისტანციას კომფორტის ზონიდან ზრდის ზონაში, მან გვეხმარება თავისუფალი თვისება. როდესაც ჩვენ ვაკეთებთ იმას, რაც გვიყვარს, რაც ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი, მხოლოდ მაშინ გვეხმარება თავისუფალი თვისება, რომ ვიმოძრაოთ ზრდის მიმართულებით და არავითარ შემთხვევაში არ შევზღუდოთ ჩვენივე თავს. ამ პირველი შეკითხვა, რაც დავსვით, როგორ შეიძლება ვიყოთ სასარგებლო? არამხოლოდ როგორც მარკეტერები, არამედ ზოგადად საზოგადოებაში. და ამის გზა არის ორი. პირველ რიგში უნდა გავიგოთ ვინ ვართ. და ჩვენთვის ეს თავგადასავალი, მათ შორის იუნგის გაცნობის, მათ შორის ფილოსოფიას რო ეზიარე რაღაც ფორმით, ბუნებრივია ძალიან დილეტანტის დონეზე ვიცნობ, თუნდაც ფსიქოლოგიას და ძალიან თუნდაც ფილოსოფიას, მაგრამ ეს მნიშვნელოვნად ამეხმარა იმაში, რომ გამიგო ვინ ვარ. და მიმეღო ჩემი თავი. კარლ იუნგს აქვს ფოთაშორის ნათქვამი, რომ თავზარ დამცემია იმის გააზრება, რომ შეიძლება ჩვენი თავი მივიღოთ სრულად ისეთები, როგორიც ვართ. და ეს მართლა ძალიან საშიში გამოწვევა არის ჩვენთვის. მაგრამ ვერასოდეს ვერ ავცდებით, თუ გვინდა რომ გამითარდეთ ამ ჩარჩოებს გავცდეთ. მხოლოდ ამის შემდგომ არის მეორე ეტაპი, როდესაც უნდა გავიაზროთ რა არის რეალურად მნიშვნელოვანი ჩვენთვის. რა გვიყვარს? არავითარ შემთხვევაში არ უნდა მოვექცეთ სრულ ზეგავლენის ქვეშ და არ უნდა გავხდეთ კარაქის მიმწოდებლები, მარტივად რომ ვთქვათ.
და ეს კარაქის მიწოდება შეიძლება ფიგურალურია, თუმცა ხშირ შემთხვევაში ჩვენ ადამიანები ის ადამიანები, რომლებიც არაფერს უცვლით, იმით უარცვლით, რომ კარაქის მიმწოდებლები ვართ და გვჯერა, რომ ეს არის ჩვენი განაჩენი, რომ ამის ფარგლებს ვერასოდეს ვერ გავცდებით. ხო და რომ ვაკეთოთ ის, რაც გვიყვარს. ყველაფერს მიუხედავად, მათ შორის იმის და მიუხედავად, რომ უამრავი ფინანსური პრობლემა შეგვექმნება, ძალიან რთული არის აკეთო ის, რაც გიყვარს, როდესაც ამის საშუალება არ გაქვს. სამსახურს ხوار მივატოვებ და ასე შემდეგ, ბუნებრივი არის ესეთი გამოწვევები, რომლის დაძლევაც იქნება უაღრესად რთული. მაგრამ ცვლილების კატალიზატორები ხდებით მხოლოდ მაშინ, როდესაც ვაკეთებთ იმას, რაც გვიყვარს. მანამდე რაცა უნდა ვისაუბროთ კარაქის მომწოდებლებად რჩებით. მე მგონი ეს არის და ეს. ჩემი ექსტროვერსიის ელემენტი დაჯდა. სიმართლე გითხრათ, შუაში უკვე ჯდებოდა, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან უჩვეულო ამპლუა და მომიტევეთ თუ ცოტა მონოტონურად მომივიდა ამ ლექციის ჩატარება, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ლოგიკურ დასკვნამდე მივედით. ძალიან მიხარია, რომ ეს ლექცია ჩავატარე. მივიყონე როგორც იქნა ბოლომდე. თუ დაინტერესდებით რაღაცებს, რომ ჩავეძიოთ უფრო სიღრმეებში, ჯერ ერთი ჩემი იმეილი იქნება იმ გაზიარებულ ფაილებში, რომელსაც კომენტარებს იდავდებ. შეგიძლიათ მომწეროთ, აუცილებლად მიყვები კომენტარებსაც ლაივის ფარგლებში. შეგიძლიათ პირადშიც მომწეროთ, განვიხილოთ რაღაც საკითხები. ექსტროვერტებს მაინდამაინც მომოუყვებით ამ ლექციის შესახებ. როიწყინებათ. მაგრამ ერთი კიდევ ერთი დასკვნა, რაც მინდა რომ ერთმანეთის თავებში გავაკეთოთ, არის ის, რომ არც ინტროვერსია არის განაჩენი და არც ექსტროვერსია. და საერთოდ ერთმანეთს სიტყვები არ უნდა ვიცოდოთ და უწოდოთ და არ უნდა შევძღოთ ერთმანეთი რაღაც სახელებით, მოკლედ ასე. ძალიან დიდი მადლობა, იმედია გამოგადგებათ ეს ინფორმაცია და უფრო მეტსაც გაეცნობით. ყველაფერი კარგად იქნება. ხა ეს უნდა გავთიშო.